პრეზიდენტობის კანდიდატმა ნესტან კირთაძემ დღევანდელ ბრიფინგზე ახალ პროექტზე ისაუბრა, რომელიც მისი განცხადებით უკვე მოიწონა საერთაშორისო საექსპერტო და პოლიტიკურმა საზოგადოებამ. კირთაძის თქმით, ინიციატივა ახალგორში, ნიქოსში და ინგურის ხიდთან თავისუფალი სავაჭრო ცენტრების გახსნას გულისხმობს. პრეზიდენტობის კანდიდატი თვლის, რომ სავაჭრო ურთიერთობა აფხაზ და ოს მოსახლეობასთან ნდობის აღდგენას შეუწყობს ხელს. ეს იქნება სწორედ ის თანამედროვე თავისუფალი სავაჭრო ცენტრები, რომელიც გამოიწვევს არა მხოლოდ კონფლიქტის ხაზის მოსახლეობის აფხაზური, ოსური ან ქართული მხრიდან, არამედ მთლიანად აფხაზეთის, ოსეთის, საქართველოს და ზოგადად კავკასიურ ფორმატში თავისუფალი ვაჭრობის შესაძლებლობებს.